გამარჯობათ ბავშვებო. დღეს განახებთ როგორ უნდა, ანუ გლიჩი როგორ უნდა გააკეთოთ გრენიზე. ეხლა შევალთ და განახებთ. ესე იგი გრენიზე, ანუ როგორ უნდა გავჭეროთ იგივე გავჭეროთ. ეხლა play-ს დააჭერთ. აქ შეხვალ და extreme-ში დააჭერთ extreme და მერე არაფერს არ დააჭერთ. და მერე შეხვალთ medium-ში. Medium. ანუ low-ში, მე low-ში გავაკეთებ. მე low-ში არ გავაკეთებ. თუ ხო რა. ესე იგი, ეხლა დაიწყება და განახებთ რა უნდა გააკეთოთ ამისთვის. ესე იგი, გრენი აქ არის და ძალიან უცბად მოვა. ამიტომაც თქვენ უნდა ჩაძრეთ იმაში, რა ქვია. აი აქ. მაგიდის ქვემოთ. მაგიდის ქვემოთ არა. საწოლის ქვემოთ. ეხლა დავილოდოთ გრენის და ნახავთ როგორ უნდა გავაკეთოთ გლიჩი. ანუ ამ იმედია მოვა, რადგან არ მოდის. A few moments later. ეს არის გლიჩი. აგე, აგე. უნდა აჭიროთ. შეიძლება აგე მოგვიბიდეს, რადგან ანუ ეს იყო ძალიან აი კარგით. აი შემიძლია კარადაში შევიდე, მაგრამ ანუ კარადაში არ გამოვა. უბრალოდ ანუ რო დაიმალო, ამიტომაც ეს გრინი. ანუ რა თუ გინდათ რომ გააქროთ გრენი. გინდა? კიდე? თუ გინდათ რომ გრენი გააქროთ, ანუ საერთოდ არ იყოს. უნდა შეხვიდეთ პრაქტის მოდში. ვის უნდა რა? არა ვიცი, შენ გინდა მეთქი მეტი არ არის. ერთი შენ და იმიტომ არ პრაქტის მოდს, ახლა ეს რეკლამები. ესე იგი, მაგრამ ეხლა გრენისთან ჩვენ ვერ ვითამაშობთ, ანუ ვერასდროს ვერ მოიგებთ გრენისთან. გრენის თვითონ. ამიტომაც ეხლა პრაქტის მოდში main menu yes და ანუ პრაქტის მოდი ანუ პრაქტის. და high quality უნდა იყოს. და ერთად ვითამაშოთ. ნახე აბა. ესე იგი პირველი და ანუ ახლა დაგემტკიცეთ, რომ არ არის აქ გრენი. არ არის არსად არა გრენი ახლა. ანუ არ არის. აქ არაფერი არ არის. ახლა ეს ნომერი 2 რაც სჭირდება. არ იცით ბავშვებო გრენის თამაში კარგი. უნდა რომ ილაპარაკოს. ანუ არაფერი არ არის. აი ეს რაც მჭირდება ეხლა, მე სხვა რაი არ მინდა. აქ წიგნი არ დევს. აქ რამე დევს? არა, კაი. უი, თოფის არ მჭირდება ჯერ, მაგიტომაც ჯერ არ მინდა. ხო, წავიდეთ. აქ აქ არის რაში მინდა? რაღაცა ხოლმე. ხო, აი. ეხლა ჩავიდეთ ქვემოთ. ეს სჭირდება იმისთვის, რომ ანუ ჩინს დაუყაროთ საჭმელი რა და შეჭამს. ეს სჭირდება ძალიან. ხო და დაწერე და მეორე კლასის. დროული ქალი. კარგი, წავედი. ის.